მოგესალმებით. მე გახლა ვარ თქვენი ნეჯაყელი. სურს წარმოგიდგინოთ ერთი საინტერესო სიახლე, რომელიც ეხება ჩვენთვის ყველასათვის კარგად ნაცნობ OneNote-ს, Office 365-ის ერთ-ერთ შესანიშნავ ინსტრუმენტს. Microsoft-ის საგანმანათლებლო სივრცის გუნდს ყოველთვის აინტერესებს პედაგოგთა უკუკავშირი. არ აქვს მნიშვნელობა, თუ სად, როგორ და რა სახით წარმოჩნდება ეს უკუკავშირი. ეს შეიძლება იყოს სკოლა, კონფერენციები, ონლაინ სივრცე და ასე შემდეგ. ამ ბოლო ხანებში ხშირად საუბრობენ ისეთ საინტერესო ვებ ინსტრუმენტზე, როგორიც გახლავთ Wakelet-ი. ეს აპლიკაცია გვაძლევს საშუალებას ერთად მოუყაროთ თავი ჩვენს ნებისმიერ რესურსს ონლაინ სივრცეში, მოახდინოთ მისი ორგანიზება, გაზიარება და თანამშრომლობა როგორც მოსწავლეებთან, ასევე კოლეგებთან. სულ ახლა ხანს Microsoft-ის ექსპერტმა პედაგოგმა ბეკი კინმა Twitter-ში OneNote-ის გვერდზე გააკეთა საინტერესო კომენტარი, სადაც ამბობს, რომ შესანიშნავი ინსტრუმენტია Wakelet-ი და ძალიან კარგი იქნებოდა, თუ მოხდებოდა მისი ინტეგრირება OneNote-თან. უკუკავშირმაც არ დააყოვნა OneNote-ისა და Wakelet-ის ტექნოლოგთა გუნდებმა მოლაპარაკებების შედეგად მოახდინეს ამ ორი საინტერესო ინსტრუმენტის ინტეგრირება. და ახლა უკვე სრულიად შესაძლებელია Wakelet-ის შემოტანა OneNote-ში, როგორც ვებმული საშუალებით, ასევე NBT კოდის ჩაშენებით. აი, აგერ ეს ინფორმაცია, რომლის შესახებაც მოგახსენეთ ამ ორი ინსტრუმენტის ინტეგრირების შესახებ. აი, აქ გახლავთ ბეკი კინის Twitter-ში გაკეთებული კომენტარი Wakelet-ის შესახებ და ინტეგრირების შესახებ OneNote-თან და მოკლედ ისღა დაგვრჩენია, რომ გავეცნოთ ამ ინსტრუმენტს, ნახოთ თუ რას წარმოადგენს, როგორ მუშაობს ეს ინსტრუმენტი და შესაბამისად შევქმნათ ჩვენი პირველი კოლექციაც. იმისათვის, რომ ვიმუშაოთ Wakelet-ში, რა თქმა უნდა, უნდა გავდეთ ვებ გვერდზე, საძიებო ველში აკრიფეთ Wakelet-ი გამოტანილია wakelet.com. გადავიდეთ ვებ გვერდზე. აი, აგერ ვებ გვერდი. ძალიან კარგად ჩანს, თუ რა შესაძლებლობები აქვს Wakelet-ს. ბუქმარკების შემოტანა შეგვიძლია, ბუქმარკები ნიშნულებს რომ გეძახით და ჩვენ გვაქვს ეს ნიშნულები. შემდეგ მისი ორგანიზება ამ რესურსებისა და მართვა, თანამშრომლობა და გაზიარება, ასე როგორც სოციალურ ქსელში, ასევე მოსწავლეებთან და პედაგოგებთან გაზიარება, თანამშრომლობა. სვეიში შეგიძლიათ მაგალითად ჩააშენოთ NBT კოდის საშუალებით, NBT კოდი აქვს ასევე Wakelet-საც და შეგიძლიათ ჩააშენოთ სვეიში, უცო მუშაობთ, კოლექცია Wakelet-იდან. ასევე შეგიძლიათ დაამატოთ გაფართოება თქვენს ვებ ბრაუზერებს, extensions, Google Chrome's, Firefox და ასევე Macintosh-ის ვებ ბრაუზერს. ასევე შეგიძლიათ გადმოწეროთ მობილური აპლიკაციები და მობილური საშუალებითაც იმუშაოთ Wakelet-ში. შესაბამისად, Android-ის სისტემისათვის Google Play-დან და iPhone-ებისათვის App Store-დან. დააინსტალიროთ მობილურ ტელეფონში და მობილური ტელეფონის საშუალებით მართოთ თქვენი კოლექციები, შექმნათ კოლექციები და ასე შემდეგ. ამასაც უკვე მოგვიანებით ვისაუბროთ უფრო დეტალურად. იმისათვის, რომ დავწყოთ მუშაობა, საჭიროა მოვახდინოთ ავტორიზაცია. ამისათვის ვაწკაპებთ Relax Login და აგერ ჩვენ შეგვიძლია მოვახდინოთ ავტორიზაცია როგორც Gmail-ის ანგარიშით, ასევე Microsoft-ის ანგარიშით, Facebook-ის ანგარიშით და ასევე აქვე შევქმნათ Wakelet-ში ჩვენი ანგარიში, თუ კი ამისი სურვილი გვექნება. იმისათვის, რომ შევიდე ვებ გვერდზე, მე ვისარგებლებ Gmail-ის ანგარიშით. აგერ ეს გახლავთ Wakelet-ის სამუშაო გვერდი. ამ შემთხვევაში მე რამდენიმე წელია მუშაობ Wakelet-ში
და მაგ შექმნილი ჩემი კოლექციები, სიამოვნებით წარმოგიდგენთ ერთ-ერთ მათგანს, აი თუნდაც აი ეს 100 წლის თავი პირველი მსოფლიო ომის დამთავრებიდან ჩემი სასწავლო პროექტი, რომელიც განახორციელე მოსწავლეებთან ერთად და რესურსები არის აქ თავმოყრილი ერთად. Ну тексти, რა თქმა უნდა, თავის თავად PDF ფორმატში ფაილები შემოტანა შეგიძლიათ. Презентация, видео ресурсы, электронული ციგნი ან მაგ შემოტანილი კიდევ აგერ. Свей შეგიძლიათ შემოიტანოთ თავის თავად. Сурати, видеоები როგორც მოგახსენეთ და მოკლედ როგორც ხედავთ, აქვს შესანიშნავი შესაძლებლობები. Როგორ შექმნათ კოლექცია? გადავდივართ საწყის გვერდზე და ვაწკაპებ ღილაკს create a new collection. დავარქვათ სახელი კოლექციას. შეგიძლიათ იმუშაოთ ქართულად. აი ამ სახელს დავარქმევ. Понат. Шевачиот сурати. Тематулат რომ შეიძლება მოუდეს ჩვენს კოლექციას. შეგიძლიათ ისარგებლოთ როგორც თქვენი კომპიუტერის რესურსებიდან, ასევე ბრიკლეტის ბიბლიოთეკიდან შეგიძლიათ შემოიტანოთ სურათი. ამ შემთხვევაში მე ვისარგებლებ ჩემი კომპიუტერის რესურსებიდან. Да შემოვიდან რაიმე აი ამ სურათს მაგალითად. Да შეიძლება ღილაკის საშუალებით ვინახავთ. შეგიძლიათ მოახდინოთ ამ სურათის რედაქტირებაც აქვე. Эй. შეგიძლიათ განათავსოთ სურათი სრული ფორმატით ან შემცირებული ფორმატით. ამ შემთხვევაში ვისარგებლებ შემცირებული ფორმატით. აი, ნახევრად შემოვიტან ამ სურათს და აქვე უნდა მივცეთ მოკლე ახსნა განმარტება ჩვენს კოლექციას. იყოს ასე. ხელერ სახელს. მოკლე ახსნა განმარტება. და აი, მზად არის უკვე ჩვენი სახელწოდება ჩვენი კოლექციის, მოკლედ თავფურცელი. შემდეგ პლიუს ღილაკის საშუალებით ვიწყებთ უკვე მუშაობას. და აქ გამოგვიტანა ყველა ის შესაძლებლობა, რასაც გვთავაზობს ვეიქლეთ. ბმული, ვებმული, ტექსტი თავის თავად, YouTube-დან ვიდეო შემოტანა, Twitter-დან რესურსის შემოტანა, ჩვენი ბუქმარკებიდან შემოტანა. სურათები თავის თავად PDF ფორმატში, აგრეთვე ფაილების და Google Drive-დან შემოტანა ჩვენი რესურსების. ჩვენი რესურსები თუ გვაქვს განთავსებული Google Drive-ში, აი აქედანაც შეგვიძლია შემოვიტანოთ ჩვენი რესურსი. რაც შეეხება WebMools, აი აქ ჩვენ შეგვიძლია რაიმე საინტერესო თემატურად საინტერესო ჩვენი კოლექციისათვის ვებმულის საშუალებით შემოვიტანოთ ვეიქლეთში. და ჩავსვათ აი აქ. აი. შემოვიტანეთ ეს რესურსი. შეგვიძლია რედაქტირება აი ამ ტექსტის ან შემცირება ან გაზრდა ტექსტის. შემთხვევაში თუ შევამცირებ მაგალითისათვის და შემდეგ რა თქმა უნდა ისევ save ღილაკის საშუალებით ვინახავთ ამ შემოტანილ რესურსს. ეს რაც შეეხებოდა WebMools. ტექსტით ჩვეულებრივ შეგიძლიათ აკრიფოთ რაიმე ტექსტი და ქართულ ენაზე.
ჩიგრეთ ისარგებლოთ გამუქების ბოლდის ფუნქციით, ასევე დახრილი ხელნაწერის ფუნქციით. ტექსტი შეიძლება იყოს დიდი, დიდ ფორმატში და მეორე კიდევ უფრო დიდ ფორმატში. ასევე შეგიძლიათ დაამატოთ ვებ ჰიპერლინკი, ნებისმიერ სიტყვას დაადოთ ჰიპერლინკი. ეს როგორც ხდება ხოლმე PowerPoint-ის პრეზენტაციაში ან სხვა ნებისმიერ, აი სვეიში მაგალითად ასევე. შემდეგ Save Relax-ზე დაწყებებით, ინახავთ ტექსტს. ასევე შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, შესწორება, რედაქტირება. შეგიძლიათ რაღაც ტექსტი შემოიტანოთ კოპირების საშუალებით ასევე. ну იყოს მაგალითად ახლა აი ეს ტექსტი არ აქვს მნიშვნელობა აქ უბრალოდ ჩვენ მაგალითისათვის გვჭირდება აი ეს ტექსტი ასევე Save Relax-ის საშუალებით ინახავთ ამ ტექსტსაც შემდეგ შეგიძლიათ ესეც შეასწოროთ რა თქმა უნდა თავისთავად დაამატოთ ან გამოაკლოთ ან ჩაამატოთ რაიმე და Save Relax-ით შეინახოთ ისე. შემდეგ YouTube-დან ვიდეო შემოტანა. ესეც ჩვეულებრივ ხდება, როგორც სხვა შემთხვევებში. აი იყოს აი ეს შემოვიტანოთ ეს. და ჩავსვათ აი აქ ვიდეოს გული. აი აქეთ მოვნიშნოთ და შემდეგ ეს Relax-ის საშუალებით დაამატოთ ეს ჩვენი შერჩეული ვიდეო. აი ესეც შეგვიძლია შევასწოროთ, თუ არ გსურს რომ ამ ცეთი ტექსტი ახლდეს ამ ვიდეოს, ამ შემთხვევაში შეგვიძლია მოვაცილოთ ეს ტექსტი. მოვაცილოთ ეს ტექსტი. შემდეგ რედაქტირებაც მოვახდინოთ, თუ კი საჭიროა. ან დავაპატარაოთ, ან გავადიდოთ ეს ჩვენი ვიდეო ბეკლეში და შემდგომ Save Relax-ის საშუალებით შევინახოთ. და აი აქაც ვაწყებთ Save Relax-ს და ჩვენი შესწორებული ტექსტი რომ შევინახოთ. ეს რაც შეეხება ვიდეოს შემოტანას. ну то видеоდან შეგვიძლია შემოვიტანოთ რესურსი. ჩვენი ბუქმარკებიდან შეგვიძლია შემოვიტანოთ აგერ გამოჩნდა ჩემი ჩანიშნული. აი მოვნიშნავ ერთ-ერთს და აგერ დაემატა ჩემი ბუქმარკებიდან რესურსი. როგორც ხედავთ. სურათის შემოტანა, ესეც ნაცნობია თქვენთვის, დაწუნებული ვარ. ასევე შეგიძლიათ გამოაქვეყნოთ როგორც თქვენი კომპიუტერიდან, ასევე ვიკლების ბიბლიოთეკიდან შეგიძლიათ მოძებნოთ რაიმე სურათი აქ და აქვე, ესე იგი, თუ კი იქნება ასეთი სურათი, რომელიც თქვენ ჭირდებათ, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ ისარგებლოთ ვიკლების ბიბლიოთეკით და ასევე შეგიძლიათ გამოაქვეყნოთ სურათი თქვენი კომპიუტერიდან. ისარგებლებს რა ამ სურათით აქ არ აქვს მნიშვნელობა. ჩავსვავ ამ სურათს. აი ასევე შეგიძლიათ სურათის სურათი შეგიძლიათ რედაქტირება გაუკეთოთ ასევე. აი და არ ყავთ სახელი სურათს, შემდეგ მოახდინოთ რედაქტირება სურათის, თუ კი საჭირო იქნება და Save Relax-ზე დაწყებებით შეინახოთ სურათი. PDF ფორმატი ადრეული ფაილების შემოტანა, ამასაც გიჩვენებთ. აიღოთ ერთ-ერთი. გამოაქვეყნოთ ფაილი PDF ფორმატი ადრეული და აგერ და აქ ესეც შეგვიძლია მოვახდინოთ რედაქტირება და ტექსტი
დავამატოთ აქ. Ale absolutnie nie tak. Został tyrt. Aj. To się tak sobie relaki sasiu, ale byt się wina pod. Google Drive widan. No a raz nie śmiał do wejścia. Nie kosztą do czaje jest. Ej. Ta jema ta jest. Czenik był tutaj ewident, czemu ta nie lewe zursic. Ole, ta mam to ulec, się za zdebno bewi, wygór schedat. Ta len sa interesuje instrument, ile zjawlian karga ciegleba misi gamu enewa, wygór schedat. Ახლა ნახოთ თუ როგორ უნდა გამოაქვეყნოთ ჩვენი კოლექცია. როდესაც ჩვენ მუშაობთ, ესე იგი ამ არ ჩანს ეს ჩვენი პრეზენტაცია, ანუ მხოლოდ ჩვენ ხედავთ და იმისათვის რომ გახდეს ესე იგი საჯარო, ხედავთ რომ დაინახონ, უნდა მოვნიშნოთ აი ეს public. აი ასე. Და შემდეგ დავაწყობთ relax publish and exit. აი ამ relax. და აი შეიქმნა ჩვენი კოლექციაც. Რა თქმა უნდა, ჩვენი კოლექციის რედაქტირება ნებისმიერ დროს შეგვიძლია. არავად აქ შეზღუდული არანაირად. Შეიძლება იყოს გამოქვეყნებული, ზოგადად გამოქვეყნებულია უკვე ამ შემთხვევაში ეს კოლექცია, რომელიც ახლახანს შექმნით თქვენთან ერთად. და გაზიარება, აი აქ თუ ჩვენ გვინდა გაზიარება კოლეგებთან და მოსწავლეებთან, აი ვაწკაპებთ ამ რელაქს და აქ ჩვენ აი დავაწკაპებთ და ის ვინც, ესე იგი აქ დარეგისტრირებული Twitter-ში, Wakelet-ში შემოგთავაზებს მათთან გაზიარების საშუალებას, თანამშრომლობის საშუალებას. გაზიარება. შეგვიძლია გავაზიაროთ პირდაპირ აი აქედან Facebook-ში, Twitter-ში, Teams-ში, Microsoft-ის Teams-ში. Da OneDrive-ში და ასე შემდეგ მოვახდინოთ ესე იგი ლინკის კოპირება და ნებისმიერ სოციალურ ქსელში შეგვიძლია განვათავსოთ ეს ვებმული და ამის საშუალებით მოვახდინოთ ჩვენი კოლექციის გაზიარება და ასევე შეგვიძლია MBD კოდის საშუალებით და სწორედ აი ამ კოდის საშუალებით შეიძლება მოვახდინოთ მისი ჩაშენება Sway-ში და ასევე OneNote-ში. აქედან შეგვიძლია წავშალოთ, თუ კი არ გსურს ამ კოლექციის შენახვა, შეგვიძლია აქედან წავშალოთ ეს კოლექცია. ახლა ნახოთ თუ როგორ უნდა შევიტანოთ OneNote-ში Wakelet-ის კოლექცია. ამისათვის ვაწყებთ Shares, როგორც უკვე მოგახსენეთ. შემდეგ ვაკოპირებთ ამ links. შემდეგ გადავდივართ OneNote-ში. აქ ვაწყობთ inserts, შემდეგ online videos და აი აქ უნდა მოვახდინოთ ამ ვებმულის ჩასმა. აი ესე. აი როგორ შემოვიდა OneNote-ში ჩვენი კოლექცია. აი ესე გამოიყურება. შეგვიძლია გავზარდოთ ფორმატი. Zabawmy się, to dała patarałot.
დამოკიდოთ ეს თქვენზეა დამოკიდებული. Მოკლედ, სულ ეს იყო ნებისმიერი კითხვის შემთხვევაში. Ეგიზლიათ მომართოთ პირადად, სოციალური ქსელის საშუალებით. Მოკლედ, გისურვებთ წარმატებას.